თვითონ სიტყვა დამფუძნებელი კრება, როდესაც გვესმის, პრინციპში არ არის ძალიან ნაცნობი და გასაგები ტერმინი. იმთავითვე დაკრავს ძველი არქაული იერი და უბრალოდ ინტერესი იწვევს, რომ რა არის ეს. მით უმეტეს თუ კი გაინტერესებს ან იწყებ დაინტერესებას მე-20 საუკუნის დასაწყისის ისტორიით და უკვე დამოუკიდებლობის წლებით, ეს არის ტერმინი, რომელიც ყველაზე ხშირად ისმის და ყველაზე პირველ ადგილას ისმის. ხშირად გვხვდება სიტყვა დამფუძნებელი კრების დეპუტატი, დამფუძნებელი კრება, სხდომა, ასე შემდეგ და იერარქიაში, როდესაც საუბარი არის სახელმწიფოზე, ასე ვთქვათ, მის წარმომადგენლობით ორგანოებზე, მის სიმბოლოებზე, ყოველთვის პირველ ადგილას დგას დამფუძნებელი კრება, შემდეგ ასახელებენ მთავრობას, შემდეგ მთავრობის თავმჯდომარეს და ანუ ეს ნიშნავს, რომ რამდენად საკვანძო მნიშვნელობის პოლიტიკური ინსტიტუტი იყო დამფუძნებელი კრება, როგორც საპარლამენტო რესპუბლიკის მთავარი, ესე ვთქვათ, წარმომადგენლობითი ორგანო. თუმცა ეს ტერმინი გაცილებით მრავლის თქმელი არის, რამდენადაც არ უკავშირდება მხოლოდ პირველ რესპუბლიკის პერიოდს, არამედ ეს არის საკმაოდ ძველი, ასე ვთქვათ, ოცნება და იდეა, რომელიც ტრიალებს ქართულ საზოგადოებაში მე-20 საუკუნის დასაწყისიდან, როდესაც ის არის რუსეთის იმპერიის ნაწილი. ანუ დამფუძნებელი კრება არსობრივად ეს არის პირველი მოწვევის წარმომადგენლობითი ორგანო, პარლამენტის, ასე ვთქვათ, წინამორბედი, რომელმაც თავისი მუშაობით უნდა შექმნა საფუძველი სახელმწიფოებრიობის, შეიმუშაოს მისი მთავარი დოკუმენტი, რაც არის კონსტიტუცია, შექმნას ბაზისი, განსაზღვროს რა სახელმწიფოა, რა კანონიერ ჩარჩოში იარსებებს ეს სახელმწიფო და შემდეგ უნდა დაუთმოს, გადააბაროს თავისი, ასე ვთქვათ, ფუნქციები მეორე ახლად არჩეულ პარლამენტს. ანუ ეს არის საფუძემდებლო ტიპის წარმომადგენლობითი ორგანო, თავისთავად ტერმინით ზუსტად ამას ამბობს. ოღონდ მსგავს ორგანოზე ფიქრი და ბრძოლა და ოცნება გაცილებით ადრე იწყება რუსეთის იმპერიაში. ის მუდმივად ტრიალებს ყოველთვის იდეის დონეზე, რომ რუსეთის იმპერია უნდა შეძლოს და გარდაიქმნას თანამედროვე სახელმწიფოდ. აუცილებელი არის, რომ ეს სახელმწიფო იყოს დაფუძნებული ხალხთა საზოგადოების ფართო წარმომადგენლობაზე, ანუ წარმომადგენლობითობის, სამართლიანი წარმომადგენლობითობის და არჩევითობის პრინციპზე უნდა დაკომპლექტდეს სხვადასხვა საფეხურის ორგანოები და აქ ისმის პირველად უკვე 19 საუკუნის ბოლოს, მე-20 საუკუნის დასაწყისში, რომ დამფუძნებელმა კრებამ რუსეთის, რომელიც უნდა მოიწვიონ, უნდა განსაზღვროს ამ ახალი სახელმწიფოს განვითარების გეზი. ეს იდეა იღვიძებს და მუდმივად პოპულარულია განსაკუთრებით პირველი რევოლუციის დროს 1905-1906 წლებში. არის პერიოდი, როდესაც იმპერიის ხელისუფლება იხევს უკან და, ასე ვთქვათ, წყალობის სახით პირდება მოსახლეობას წარმომადგენლობითი ორგანოს ჩამოყალიბებას, რომელსაც არქმევს სახელმწიფო სათათბიროს, ანუ დუმას და ამის საპირისპიროდ არის მუდმივად პროტესტი საზოგადოებაში და რადიკალური მოთხოვნები, რომ დუმა ეს არის კუდშეკვეცილი, ანუ უფუნქციო, უუფლებო პარლამენტი, ჩვენ გვჭირდება დამფუძნებელი კრება, ანუ პირველი სრულფასოვანი სამართლიანად არჩეული საკანონმდებლო ორგანო, რომელიც აბსოლუტურად შეცვლის აი ამ, ასე ვთქვათ, მოპირჭებულ და როგორც ამბობდნენ, დამპალ მმართველობას რუსეთის იმპერიის, რომელიც რეგრესის გზას ადგას და კრიზისის ფაზაშია შესული. თავისთავად საქართველოშიც მუდმივად ისმის ამ პერიოდიდან მოყოლებული მოთხოვნები დამფუძნებელი კრების მოწვევაზე და ეს ოცნება უკვე რეალობა ხდება 1917 წლის თებერვლის რევოლუციის შემდეგ, როდესაც ემხობა რუსეთის იმპერიული მმართველობა, გადადის დროებით ფორმაციაში ყოფილი რუსეთის იმპერია და უკვე აქ ორი აზრი არსებობს, რომ უნდა ჩატარდეს პირველი თავისუფალი დემოკრატიული არჩევნები, უნდა დაკომპლექტდეს რუსეთის, სრულიად რუსეთის დამფუძნებელი კრება, რომელიც, ასე ვთქვათ, გადაიყვანს ახალ ერაში ამ სახელმწიფოს და ყველა იმ ერებს, რომლებიც ცხოვრობენ ყოფილი იმპერიის ფარგლებში. თუმცა ეს ოცნებებიც იმსხვრევა თავისთავად ჩვენ შორს წაგვიყვანს იმაზე საუბარი, თუ რა ხდება 1917 წლის თებერვლიდან მოყოლებული 1918 წლის დასაწყისამდე, როდესაც პირველსა და უკანასკნელ სხდომაზე სრულდება რუსეთის დამფუძნებელი კრების ისტორია, ბოლშევიკურმა ხელისუფლებამ მის დახურა, გარეკა და არ მისცა საშუალება თავისი სიტყვა ეთქვა, უკვე პოსტფაქტუმ ბოლშევიკური გაატრიალების
შემდეგ, მაგრამ ამ დროს უკვე საქართველოს, მანამდე კავკასია და შემდეგ საქართველოს უკვე კარგი ხანია მოწყვეტილი არის, ვთქვათ, რუსული პოსტიმპერიული მმართველობის სივრცეს, არის დამდგარი გზაზე დროებითი, ვთქვათ, დამოუკიდებლობის კავკასიის მასშტაბით, შემდეგ უკვე სრულფასოვან დამოუკიდებლობას ცდილობს ამიერკავკასიის ფედერაციის სახით და უკვე 1918 წლის 26 მაისს, როდესაც საქართველოს აცხადებს დამოუკიდებლობას, აქ უკვე ორი აზრი აღარ არსებობს, რომ ამ ახალ სახელმწიფოს სჭირდება ძლიერი, საბაზისო, კანონიერი, საერთო, დობის მქონე მთავარი უმაღლესის წარმომადგენლობითი ორგანო, რაც უნდა იქნას თავისთავად დამცნებელი კრება. საქართველოს დამოუკიდებლობა, როდესაც ცხადდება, ეროვნული საბჭო, რომელიც აცხადებს დამოუკიდებლობას და ის არ არის არჩეული წარმომადგენლობითი ორგანო, ის არის დაკომპლექტებული დელეგირების ან დელეგატობის პრინციპზე, ასახავს ძალიან ფართო სპექტრს ქართული პოლიტიკური პარტიების, სხვადასხვა საზოგადოებრივი ორგანიზაციების, არაფორმალური გაერთიანებების, სხვადასხვა ეთნიკური ჯგუფების წარმომადგენლებით შედიან, სახელოვნებო დაწესებულებების და გაერთიანებების, ეს არის შეიძლება ითქვას ნაკრები მოწინავე საზოგადოების, რომელთაც დელეგატების სახით გაგზავნეს თავიანთი წარმომადგენლები ეროვნულ ყრილობაზე, შემდეგ აირჩიეს ეროვნული საბჭო და ეს საბჭო ქართველი ერის სახელით აცხადებს დამოუკიდებლობას. თუმცა მას არ აქვს კანონიერი ნდობის, ასე ვთქვათ, ვოტუმი, როგორც იტყვიან მოსახლეობისგან, რამდენიც ისინი არ არიან პირდაპირი დემოკრატიული არჩევნების გზით არჩეული. ამის მიუხედავად ეროვნული საბჭო ირქმევს პარლამენტს და დროებით უძღვება საკანონმდებლო მუშაობას, სანამ არ აირჩევა დამცნებელი კრება და ის არ დაიწყებს უკვე აბსოლუტურად კანონიერად ჩაყრას საფუძვლების, ბაზისის საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკისთვის. არჩევნები იმის მიუხედავად, რომ შევხედოთ, მაინც ცოტა დროა 1918 წლის მაისიდან 1919 წლის დასაწყისამდე, იმ პერიოდისთვის ეს იყო ძალიან დიდი დრო. როდესაც არჩევნები უნდა ჩატარებულიყო. სასურველი იყო, რომ მაქსიმალურად ჩქარა ჩატარებულიყო დამცნებელი კრების არჩევნები, რომ უკვე სრულფასოვანი კანონიერი სახე მისცემოდა სახელმწიფო მართლობას, თუმცა ამას ძალიან ბევრი ობიექტური მიზეზი ედგა წინ. ერთი ეს არის ის კრიზისული გარემო, რაც აქვს საქართველოს სახელმწიფოს დამოუკიდებლობის გამოცხადებისას, ეს არის თავდაცვითი ომი, ეს არის პირველი მსოფლიო ომისგან დატოვებული ქაოსი, გრევა და ანარქია ყველგან, როგორც გარეთ, ასე ვთქვათ, რეგიონში კავკასიის მასშტაბით, ისე ქვეყნის შიგნით არის მასობრივი, ასე ვთქვათ, არეულობა, კრიზისი, ეკონომიკური დაცემა, ყველა, ასე ვთქვათ, მოწინააღმდეგე ამიერკავკასიის სხვადასხვა ერების დამოუკიდებლობის და მათ შორის საქართველოს დამოუკიდებლობის ცდილობენ პირველსავე პერიოდშივე რაღაც პრობლემები შექმნან, მოაწყონ შეერაღებული გამოსვლები, განსაკუთრებით ამ მხრივ აქტიურობს ბოლშევიკური პარტია და ძალიან ბევრი ღია პრობლემა აქვს ჩაბარებული მემკვიდრეობით, დროებითი მთავრობისგან, შემდეგ ამიერკავკასიის ფედერაციისგან, ახლით დაბადებულ საქართველოს რესპუბლიკას, ეს არის ფუნდამენტური რეფორმების გამოწვევები, ვთქვათ, თავდაცვის ორგანიზების კუთხით, იგივე ყველაზე მტკივნეული გამოწვევა, რაც დგას, ეს არის მიწის საკითხი, მიწის რეფორმა არ არის ჯერ შესული ძალაში და ამ დროს მუშავდება, რაც ძალიან დიდ კითხვებს აჩენს სტაბილურობის მიმართ. და ამ გარემოში არჩევნების ჩატარება ძალიან რთულ ამოცანად ჩანს. ამის გარდა არის კიდევ ერთი ელემენტი, რამაც გამოიწვია გადავადება, ბუნებრივი გადაწევა დამცნებელი კრების მოწვევის, ეს არის საერობო არჩევნები, ადგილობრივი რეგიონული თვითმმართველობების არჩევნები, ის იწყება 1918 წლის ზაფხულიდან, დამოუკიდებლობის გამოცხადებიდან ძალიან მალე და ზუსტად ამ დასახელებული მიზეზების გამო შექმნილი მძიმე მდგომარეობის პირობებში გრძელდება საკმაოდ ხანგრძლივად, 1919 წლის ბოლომდეც კი ყველა მაზრაში ვერ ტარდება საერობო ადგილობრივი თვითმმართველობების არჩევნები, თუმცა ეს არის მაინც ერთგვარი მოსამზადებელი
ვერ დავარქმევთ ამას მოსამზადებელ ეტაპს, ოღონდ არის, ასე ვთქვათ, ციკლი არჩევნების, რომელიც ძალიან კარგად აჩვენებს მზაობას საზოგადოების იყოს მუდმივად მობილიზებული და ჩართული მისი წარმომადგენლობითი ორგანოების დაკომპლექტებაში. ანუ თუ კი ცოტა ესე უკან დავბრუნდებით და შევხედავთ, რა ხდება 19-17 წლის თებერვალ-მარტიდან 19-19 წლის თებერვალ-მარტამდე საქართველოში გაიარა რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვანი და ფუნდამენტური საყოველთაო არჩევნების ფაზებმა. პირველი მათგანი ეს არის საქალაქო არჩევნები, როდესაც 19-17 წლის ზაფხულშივე იწყება ქალაქების თვითმმართველობის, ანუ ახალი დემოკრატიული ტიპის თვითმმართველობების არჩევნები. შემდეგ უკვე შემოდგომაზე მიდის სრულიად რუსეთის დამფუძნებელი კრების არჩევნები და უკვე ზაფხულში მოდის კიდევ ერთი დიდი ეტაპი, უკვე დამოუკიდებლობის განაცხადების შემდეგ საერობო, ანუ რეგიონული თვითმმართველობების არჩევნები და შემდგომ ამის ნაბიჯად უკვე დღის წესრიგში დგება დამფუძნებელი კრების ყველაზე მნიშვნელოვანი არჩევნების ჩატარება, რომელიც ძალიან ახლოს მიდის კიდევ ერთ ციკლთან საარჩევნო რუტინის შეიძლება ასე დავარქვათ, ეს არის მეორე არჩევნები საქალაქო თვითმმართველობების, ოღონდ დამოუკიდებელი საქართველოს პირობებში ეს არის პირველი არჩევნები თვითმმართველობების, რომელიც ტარდება 19-19 წლის დასაწყისში, ცოტა ხნით ადრე, ვიდრე დამფუძნებელი კრების არჩევნები. თუ კი სტატისტიკის თვალსაზრისით შევხედავთ, ანუ დავაკვირდებით საზოგადოება რამდენად ენთუზიასტურად და მობილიზებულად უყურებს თანამონაწილეობის საკითხს არჩევნებში, არის საინტერესო ტენდენცია. ჩვენ არ გვაქვს საშუალება ჯერჯერობით, რომ ესე დეტალურად და ხელშესახებად ვიცოდეთ ციფრების დონეზე აქტივობა მოსახლეობის საქალაქო არჩევნებზე, პირველ საქალაქო არჩევნებზე, ჩანს იმ მასალებით, რომელიც ჯერ არ არის საფუძვლიანად დამუშავებული, რომ აქტივობა საკმაოდ მაღალია სრულიად რუსეთის დამფუძნებელი კრების არჩევნებისთვის 19-17 წლის შემოდგომაზე და აქტივობა იკლებს უკვე საერობო არჩევნებზე. ანუ აქ საშუალო, ვთქვათ, მონაცემი მოსახლეობის თანამონაწილეობის აქტივობის არის საშუალოზე დაბალი, რაც ერთი მხრივ განპირობებულია სპეციფიკით ადგილობრივი თვითმმართველობების მიემართ საზოგადოების განწყობის, რომელსაც არ აქვს ჯერ არც ტრადიცია, არც გამოცდილება ამ ორგანოების არსებობის და მის არჩევნებში მონაწილეობის, თუმცა ჩანს ტენდენცია, რომ ამ კრიზისული ხანის გამო მოსახლეობა მაინც ვერ ახერხებს და არ მიდის მასობრივად არჩევნებზე. თუმცა უკვე როდესაც ჩვენ გვაქვს საშუალება უკვე საფუძვლიანად შევხედოთ უშუალოდ დამფუძნებელი კრების არჩევნებს, ჩანს ტენდენცია მატება ზრდის, ანუ საშუალოდ 60%-მდე მოსახლეობის, ანუ საარჩევნო უფლების მქონე მოქალაქეების იღებს არჩევნებში მონაწილეობას, რაც არის დღევანდელი საზომითაც კი საშუალოზე მაღალი აქტივობა. დღეს 21 საუკუნეში თანამედროვე საქართველოშიც კი თითქმის ყველა არჩევნებზე ძალიან განსაკვირია თუ კი 50%, ანუ მინიმალური აქტივობის ზღვარს აჭარბებს ხოლმე მოსახლეობის მონაწილეობა და უნდა წარმოვიდგინოთ, რომ ეს არის 19-19 წლის თებერვალი, ეს არის ძალიან მძიმე დრო პოლიტიკურადაც და ზოგადად და ამინდის მხრივადაც არ უმართლებდა მაშინდელ საარჩევნო პროცესს, იმიტომ რომ ეს არის კაცრი ზამთარი და საქართველოს მთიან რეგიონებში ძალიან მძიმე პირობები იყო მოსახლეობისთვის, რომ თუნდაც მისულიყვნენ საარჩევნო ურბანზე. რამდენიმე სიტყვით აუცილებლად უნდა ითქვას თვითონ არჩევნების პრინციპზე და პროცესზე. ანუ არჩევნების მზადება იწყება საქართველოს პარლამენტში, იქნება საარჩევნო კომისია, რომელიც კომპლექტდება სპეციალურად ამისთვის ვთქვათ შექმნილი წესით, სადაც მონაწილეობენ ყველა ვთქვათ პარტიების წარმომადგენლები, რომ მაქსიმალურად გაკონტროლდეს სამართლიანობა მომავალი არჩევნების და თვითონ პრინციპი საარჩევნო არის ძალიან საინტერესო და დღევანდელისგან საკმაოდ განსხვავებული. ანუ არჩევნებში მონაწილეობა შეუძლიათ როგორც ინდივიდებს, ასევე პარტიებს
ანუ თავისი კანდიდატურის წარმოყენება და ამისთვის საჭიროა მხოლოდ საარჩევნო ხმის უფლების მქონე 50-მდე მოქალაქის წერილობითი თანხმობის წარდგენა საარჩევნო კომისიისთვის, რომ ისინი მხარს უჭერენ გარკვეული პარტიის ან ინდივიდის, კონკრეტული ადამიანის კანდიდატურას, რომ იყოს წარმოდგენილი საარჩევნო, ასე ვთქვათ, კანდიდატად. პრინციპი არის მნიშვნელოვანი ნომრების მინიჭების საარჩევნო სუბიექტების, ეს არის დამოკიდებული არა ვთქვათ რაიმე გათამაშებაზე, ნომრების და ასე დადგენაზე, არამედ რიგითობაზე, რომელი პარტიას ყველაზე ადრე ან საინიციატივო ჯგუფი ან კონკრეტული ინდივიდი წარადგენს თავის საარჩევნო დოკუმენტაციას სრულფასოვნად კომისიაში, კომისია ამის მიხედვით ანიჭებს საარჩევნო ნომრებს. 1918 წლის ბოლოს და 1919 წლის დასაწყისისთვის, როდესაც მიდის ეს წინასაარჩევნო პროცესი, 15 პარტიამ და ასე ვთქვათ საინიციატივო ჯგუფმა მიმართა ცენტრალურ საარჩევნო კომისიას თავისი საკანდიდატო სიებით, ანუ მათ ჰქონდათ შემდეგ უკვე მონაწილეობის მიღების უფლება მომავალ არჩევნებში, რომელიც დანიშნული იყო თებერვლის შუა რიცხვებში. რამდენიმე დღის განმავლობაში ტარდებოდა არჩევნები, ანუ ეს არ იყო მხოლოდ ერთი დღის განმავლობაში, რადგან მაქსიმალურად მეტ რაოდენობას უნდა ქონოდა საშუალო მოსახლეობის მიეღო არჩევნებში მონაწილეობა. თვითონ საარჩევნო წესი არ განსხვავდებოდა დიდად მაშინდელი მოდელისგან, რომელიც არის გაბატონებული. ეს არ არის დღევანდელი, ესე ვთქვათ, წესრიგი, როდესაც მოქალაქე მიდის საარჩევნო უბანზე და იქ ხვდება ბიულეტენები და ხაზავს მისთვის სასურველ ნომერს და ასე ვთქვათ, აგდებს ხუთში, ეს ცოტა განსხვავდებოდა, როდესაც პარტიები და ჯგუფები რეგისტრირდებოდნენ, ასე ვთქვათ, არჩევნებზე, მათ ჰქონდათ საშუალება მოეთხოვათ ცენტრალური საარჩევნო კომისიიდან ბიულეტენების, ანუ ბიულეტენი ამ დროს წარმოადგენდა ერთ ფურცელს, რომელზეც დაბეჭდილი იყო კონკრეტული პარტიის თუ ჯგუფის საკანდიდატო სია თავისი ნომრით, ეს იყო საარჩევნო ბიულეტენი და ეს ჯგუფი ითხოვდა დაბეჭდილი ბიულეტენების იმ რაოდენობას საარჩევნო კომისიისაგან, რამდენიც მას ესაჭიროებოდა, ანუ რამდენი მხარდამჭერით წარმოედგინა მისი, ასე ვთქვათ, ვინც მიიღებდა არჩევნებში მონაწილეობას და მხარს დაუჭერდა ამ პარტიას. ანუ ნებისმიერი რაოდენობა, რომელიც ალბათ არ აჭარბებდა საარჩევნო ხმის უფლების მქონე მოქალაქეების რიცხვს. და შემდეგ თვითონ პარტიები უზრუნველყოფდნენ, რომ ეს ბიულეტენები დარიგებულიყო ამორჩევლებში და ამორჩეველი წესით მიდიოდა საარჩევნო უბანზე მისთვის უკვე, ანუ მისთვის სასურველი პარტიის ან ჯგუფის ბიულეტენით, ანუ ნომრით შედიოდა, ხდებოდა მისი ვინაობის გადამოწმება, საარჩევნო სიები მანამდე მუშავდებოდა და იყო, როგორც დღეს ხდება, გამოკრული, ვის ჰქონდა კონკრეტულ საარჩევნო უბანში ხმის მიცემის უფლება, შემდეგ მას კომისია, საარჩევნო კომისია, რომელიც ანალოგიურად იყო დაკომპლექტებული ანუ სხვადასხვა პარტიების წარმომადგენლობით, როგორც ცენტრალური, გადასცემდა მას დადასტურებულ კონვერტს, ასე ვთქვათ, ხელმოწერილ კონვერტს, სამორჩეველი შედიოდა მისთვის განკუთვნილ დახურულ კაბინაში, ათავსებდა მისთვის სასურველ, ასე ვთქვათ, საკანდიდატო სიას კონვერტში, ლუქავდა შემდეგ გამოსული კომისიის თანდასწრებით და აგდებდა საარჩევნო ხუთში, რომელიც იყო ჩვეულებრივი დახურული საარჩევნო ხუთი, გამჭვირვალე არ არის, როგორც თანამედროვე პირობებში ხდება. თუმცა ეს წესრიგი ოდნავ შეიცვალა დამხნეველი კრების არჩევნებისთვის საქართველოში, რამდენადაც ამ დროს კიდევ დამატებითი კომფორტი შესთავაზეს ამორჩევლებს, თუ კი ამორჩეველი თავისი ბიულეტენით არ მივიდოდა უკვე გაკეთებული არჩევნის გამოხატველი საკანდიდატო სიით საარჩევნო უბანზე, შესვლის შემდეგ მას შეეძლო იმავე კაბინაში, სადაც მას არჩევანი წესით უნდა გაეკეთებინა, აეღო ყველა მონაწილე პარტიის, ასე ვთქვათ, საკანდიდატო სიიდან რომელსაც ანიჭებდა ის უპირატესობას, ანუ ადგილზევე აეღო მისთვის სასურველი, ასე ვთქვათ, ბიულეტენი და დამატებითაც ყველა პარტია მონაწილე იყო მობილიზებული მისი
აგიტატორები და ასე ვთქვათ, საარჩევნო აქტივი, საარჩევნო უბნების სიახლოვეს, მათ შესაძლებლობა არ ჰქონდათ და საარჩევნო უბანზე აგიტაცია თავისთავად აკრძალული იყო ისე როგორც დღეს და უბანზე მისვლამდე ისინი გზადაგზა ცდილობდნენ მიმავალი ამორჩევლებისთვის გადაეცათ, დაერწმუნებინათ, არჩევანი გაეკეთებინათ ამ პარტიის სასარგებლოდ, ანუ აქვე შეეძლო თუნდაც ამორჩევლებს ბიულეტენის აღება. ანუ ესეთი პრინციპით ხდებოდა ხმის მიცემის პროცედურა, შემდეგ თავისთავად საარჩევნო უბნების დახურვის შემდეგ ანგარიშდებოდა, იდგებოდა ოქმი კონკრეტული უბნის, რომელიც იგზავნებოდა დადასტურებული ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში, მანამდე შეიძლებოდა ეს საარჩევნო სტატისტიკა თეპეშის, ანუ ტელეგრამის სახითაც გაგზავნილიყო ცენტრში, რომ ხმების დათვლის პროცესი არ გაჭიანურებულიყო და პრინციპში უკვე ამ არჩევნებმა ჩაიარა საკმაოდ დიდი დასწრებით, ოღონდ არჩევნები არ ჩატარდა ყველა მაზრაში. ანუ არჩევნებზე უკვე ცალკე ლექცია. ხო. კაი, ძალიან გავერთე. ხო, ანუ არჩევნები რამდენიმე ეტაპად ჩატარდა, გრძელდებოდა 19 წლის ბოლომდე და საბოლოოდ უკვე პირველი მთავარი ეტაპისგან არჩეულმა დამსნებელმა კრებამ მუშაობა დაიწყო 1919 წლის 12 მარტს მისთვის სპეციალურად გამზადებულ დარბაზში, ყოფილი მეფისნაცვლის სასახლეში, სადაც მანამდე ჯერ ამიერკავკასიის სეიმი მუშაობდა, შემდეგ საქართველოს ეროვნული საბჭო პარლამენტი, შემდეგ ის უკვე მომზადდა სპეციალურად დამსნებელი კრებისათვის თავისი პრეზიდიუმის ტრიბუნით, დარბაზის რეკონსტრუქცია გაკეთდა და გაიხსნა 1919 წლის 12 მარტს უხუცესი, ანუ იმ მომენტში დამსწრე არახლად არჩეული დეპუტატებიდან უხუცესი დეპუტატის მიერ, სილიბისტრო ჯიბლაძის მიერ, რომელმაც ძალიან საინტერესო, ძალიან შთამბეჭდავი და შინაარსიანი სიტყვა წარმოთქვა, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი მანიფესტი ქართული პოლიტიკური კულტურის და ორატორული ხელოვნების შეფასების კუთხით. ანუ ფუნქციურად დამსნეველი კრება, როგორც თქვით, არის უმაღლესი საკანონმდებლო ორგანო, რომელსაც ევალება მისი მთავარი ამოცანა არის ქვეყნის კონსტიტუციის შემუშავება. კონსტიტუციაზე მუშაობა მანამდეც არის დაწყებული პარლამენტში, არსებობს შესაბამისი კომისია და უკვე მიდის კონტურების გამოკვეთა მომავალი კონსტიტუციის, თუმცა უკვე სრულფასოვანი არჩეული საკანონმდებლო ორგანო დამსნეველი კრება აგრძელებს მასზე მუშაობას და საკონსტიტუციო კომისიაც არის მაქსიმალურად დაკომპლექტებული ყველა ფრაქციის წარმომადგენლებისგან და მათგან ვინც არიან სპეციალისტები სამართლის საკონსტიტუციო საკითხების, თუმცა ამავე დროს წარმომადგენლები დეპუტატები საკონსტიტუციო კომისიაში არიან შეყვანილი თუ კი სხვა თვალითაც შევხედავთ ყველა სოციალური ჯგუფის და ფენის წარმომადგენლები, რომ მათი ინტერესები, ანუ იმ ნაწილების საზოგადოების, რომელთაც ისინი წარმომადგენლები როგორც დეპუტატები, ასევე სრულფასოვნად იყოს ასახული მომავალ კონსტიტუციაში. ამის პარალელურად დამსნეველი კრება აგრძელებს საბაზისო საკანონმდებლო მუშაობას და ამავე დროს მას აქვს მინიჭებული კიდევ ერთი დამატებითი ფუნქცია, რითაც როგორც საპარლამენტო რესპუბლიკის მოდელში მთავარი, თქვა, ძალაუფლების წყარო, მას აქვს უფლება, რომ დამატებითი კონტროლი გაუწიოს ამასრულებელი ხელისუფლების საქმიანობას, ანუ მთავრობის და ხშირად მასვე, ასე ვთქვათ, აქვს მინიჭებული უფლება დააკვირდეს და შეამოწმოს სპეციალური კომისიების შექმნის ან ჯგუფების გამოყოფით, რამდენად სწორად სრულდება მათ მიერ მიღებული გადაწყვეტილებები. ანუ ის არ არის მხოლოდ ასე სუფთად ნეიტრალური საკანონმდებლო ორგანო, რომელიც იმუშავებს გარკვეულ კანონებს და დადგენილებებს და გადაასცემს მას აღმასრულებელ ხელისუფლებას შესრულებისთვის და შემდეგ პასუხისმგებლობა შეუძლია, ასე ვთქვათ, მოითხოვოს ანგარიში და პასუხი როგორ განხორციელდა ეს, მას აქტიურად შეუძლია ჩაერიოს და დააკვირდეს აღსრულების პროცესი. ამავე დროს მაშინდელი მოდელი უმაღლესი საკანონმდებლო ორგანოს დამსნეველი კრების განსხვავდება კიდევ ერთი დაშვებით დღევანდელი ჩვეული მოდელებისგან, გამომდინარე იქიდან, რომ დეპუტატებს შეეძლოთ ყოფილიყვნენ პარალელურად
სხვა არჩევითი ორგანოების, ასე ვთქვათ, წარმომადგენლები ყოფილიყვნენ არჩეული, ვთქვათ, იგივე სამაზრო ერობებში, საქალაქო თვითმმართველობებში, სათემო თვითმმართველობებშიც კი სხვადასხვა პოლიტიკურ, ასე ვთქვათ, გაერთიანებული პოლიტიკური ინსტიტუტების მოქმედი წევრები ყოფილიყვნენ და ასევე მათ შეეძლოთ ყოფილიყვნენ აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლები. ანუ ერთდროულად მინისტრების ნაწილი, რომლებიც აკომპლექტებენ ახალ მინისტრთა კაბინეტს 19 წლის მარტში, რითაც სრულდება კოალიციური მმართველობა 1918 წლის მაისიდან მოყოლებული 1919 წლის მარტამდე და ახლად აკომპლექტებული მთავრობა ხდება სრულიად სოციალ-დემოკრატიული, ასე ვთქვათ, მთავრობა, რამდენადაც მმართველი პარტია არის სოციალ-დემოკრატიული პარტია. მინისტრების საკმაოდ მნიშვნელოვანი ნაწილი არის პარალელურად ასევე დეპუტატი, მოქმედი დეპუტატი დამფუძნებელი კრების და მთავრობის თავმჯდომარეც ითვლება დამფუძნებელი კრების დეპუტატად. თუმცა არის ერთი მნიშვნელოვანი დათქმა, რომ დეპუტატებს შეუძლიათ მსგავსად იყვნენ სხვადასხვა მმართველობით შტოებში ხელისუფლების წარმოდგენილი, თუმცა მათ ჰქონდათ მხოლოდ უფლება, რომ სარგო, ანუ ხელფასი მიეღონ მხოლოდ ერთი ფუნქციის შესაფერისი, ანუ დარჩენილი იყვნენ მხოლოდ დამფუძნებელი კრების დეპუტატის ხელფასზე და ყველა სხვა დაწესებულებაში და ორგანოში მათ უნდა ემუშავათ ხელფასის გარეშე. სხვა მხრივ არის ძალიან მნიშვნელოვანი თვითონ სპექტრი დამფუძნებელი კრების, რომელმაც პირველად ალბათ რამდენადაც საქმე გვაქვს უკვე დამოუკიდებელ სრულფასოვან დემოკრატიულ რესპუბლიკასთან და მის ყველაზე მაღალ წარმომადგენლობით ორგანოსთან აჩვენა ბალანსი, სპექტრი, რეალური ძალთა ბალანსი პოლიტიკური პარტიების და მოძრაობების საქართველოში. ანუ ის ვთქვათ, არჩევნების შემდეგ გამოვიდა დომინირებული სოციალ-დემოკრატიული მუშათა პარტიის მიერ და ჯამში სოციალისტური პარტიების მიერ, რამდენადაც ერთადერთი არასოციალისტური პარტია, რომელმაც გაიყვანა პირველ ეტაპზე დეპუტატების დამფუძნებელ კრებაში, ეს იყო ეროვნულ-დემოკრატიული პარტია და შემდეგ უკვე მისმა განაყოფმა ეროვნულმა პარტიამაც შეძლო 2 დეპუტატის გაყვანა. სხვა ყველა პარტიები, მმართველი სოციალ-დემოკრატიული მუშათა პარტია, სოციალისტ-ფედერალისტთა პარტია, სოციალისტ-რევოლუციონერთა პარტია და სომეხთა რევოლუციური ფედერაცია დაშნაკცუთუნიც ითვლებიან, რომ ესენი არიან სოციალისტური მიმართულების პარტიები. სტრუქტურულად დამფუძნებელი კრება არის კლასიკური, ასე ვთქვათ, საკანონმდებლო ორგანო თავისი პრეზიდიუმით, თავისი თავმჯდომარით და მთავარი კანონშემოქმედებითი, ასე ვთქვათ, აპარატით, რაც არის წარმოდგენილი კომისიების სახით. ანუ ირჩევა მუდმივი კომისიები, რომლებიც გახსნის დღიდან ბოლომდე არსებობენ და მუშაობენ, ეს არის მთავარი სტრატეგიული მნიშვნელობის კომისიები, როგორც არის ვთქვათ, საკონსტიტუციო კომისია, სამხედრო კომისია, სარედაქციო და ასე შემდეგ და სხვადასხვა, ასე ვთქვათ, დროებითი სპეციალური კომისიები. საინტერესო არის, ანუ დემოკრატიული კულტურის თვალსაზრისით თუ კი შევხედოთ, იმის მიუხედავად, რომ დამფუძნებელ კრებაში საკმარისი თუ კი აბსოლუტური უმრავლესობა არა, გადამწყვეტი უმრავლესობა ყოველთვის აქვს გარანტირებული სოციალ-დემოკრატიული მუშათა პარტიას, ის მაინც ცდილობს, რომ ამ, ასე ვთქვათ, რესურსით არ დაჩრდილოს კანონშემოქმედებითი პროცესი, ჯანსაღი დისკუსია და განსაკუთრებით ეს ჩანს საკომისიო დონეზე, ანუ კომისიების დაკომპლექტებისას ძალიან ჩანს თვალსაცემია, რომ ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები ხშირად არიან ან თქვათ თუნდაც თავმჯდომარე გარკვეული კომისიის, ან მდივანი, ან თავმჯდომარე სამხანაგი, ან ბალანსის შემოსატანად და იმის მიუხედავად, რომ თანამედროვეები ხშირად, ასე ვთქვათ, აკრიტიკებდნენ, შემდეგ ეს მემუარებშიც გარკვეულწილად გაგვით აისახა, რომ მაინც საპარლამენტო საქმიანობა არის რუტინული მოსაწყენი საქმიანობა, ანუ კანონების, მუხლების განხილვა, რედაქცია, კომისიებში მუშაობა, შემდეგ გატანა სესიაზე, შესწორებების შეტანა, შემდეგ დამტკიცება ამ კანონის, ეს არის საკმაოდ მოსაწყენი რუტინული საქმე და განსაკუთრებით მოსაწყენი შეიძლება ჩანდეს ეს საკანონმდებლო ორგანოში, სადაც
გადამწყვეტი უმრავლესობა ერთ პოლიტიკურ ძალას აქვს, რომელსაც შეუძლია ყოველგვარი დიდი დისპუტის და ჭიდაობის გარეშე გაიტანოს მისთვის სასურველი გადაწყვეტილება. ამის მიუხედავად, მაინც საქართველოს დამფუძნებელი კრება არის ძალიან ცოცხალი და აქტიური ორგანიზმი, რამდენადაც ოპოზიციური პარტიები, რომლებიც არიან წარმოდგენილი დამფუძნებელ კრებაში, მუდმივად არიან მობილიზებული, რომ ეს ტრიბუნა გამოიყენონ პოლიტიკური ბრძოლისთვის, თავიანთი პოლიტიკური ხედვების და იდეების გახმოვანებისთვის და ყველა საკვანძო მნიშვნელობის თუ ყოველდღიური რუტინული კანონის განხილვაზე ან კანონის დადგენილების განხილვაზე არის ცხარე დისკუტები და დისკუსიები. საინტერესო არის, რომ დღეისთვის საკმაოდ უცხოდ ჩანს ეს, რომ ეს დისკუსიები არის ძალიან მაღალი დონის პოლიტიკური დისკუსიები, ასე ვთქვათ, ძირითადად დაცლილი პიროვნული შეუთავსებლობის და ასე ვთქვათ, შეურაცხყოფებისაგან, რაც თანამედროვე მოქალაქეს ძალიან უყვირს ჩვენი დღევანდელი საპარლამენტო კულტურისგან გამომდინარე და ეს ამ დისკუსიებში ძალიან კარგად ჩანს თუ რომელი პოლიტიკური ძალა ასე ვთქვათ, რომელი პოლიტიკური ძალის სპიკერები, ანუ თავარი გამოსვლელები, ასე ვთქვათ, ყალიბდებიან ამ საპარლამენტო სესიების განმავლობაში. ანუ ამ მოანცემების ანალიზი საკმაოდ რთული არის, რამდენადაც ეს არის თითქმის 3 სესია, ასობით სხდომა ამ 2 წლის განმავლობაში და ასე ვთქვათ, სტატისტიკური ანალიზი ვინ გამოდის ყველაზე ხშირად სიტყვით, ვისში აქვს შეკითხვა მთავრობის მიმართ ან კონკრეტული საკანონმდებლო ინიციატივით, ვინ დგება, ვინ მონაწილეობს განხილვებში, ეს ძალიან რთული დასათვლელია ამ ეტაპზე, თუმცა ესე ერთი თვალის გადავლებითაც კი ჩანს ამ სტენოგრაფიული ანგარიშების დამფუძნებელი კრების, რომ ეს არის ჩამოყალიბებული, ესე ვთქვათ, სპიკერები სოციალ-დემოკრატიული ფრაქციის, ვთქვათ, ეროვნული ფრაქციის, ეროვნულ-დემოკრატიული ფრაქციის და ყოველი დისკუსია, რომელიც იმართება დამფუძნებელ კრებაში, არის ძალიან საინტერესო პოლიტიკური დისკუსია, სადაც კამათი მიდის ზუსტად ღირებულებებზე და იდეებზე და კონკრეტული პოლიტიკური მდგომარეობისგან გამოწვეულ ვთქვათ, მოცემულობაზე დაყრდნობით და არა უბრალოდ კამათის გამო. ჩვენ სამწუხაროდ ასევე არ გვაქვს სტატისტიკური საბოლოო მონაცემები დამფუძნებელი კრების მოქმედებაზე, გამოქვეყნებული არის მხოლოდ მისი პირველი სესიის სტატისტიკური ანალიზი, რასაც აკეთებდა საკვესტორო განყოფილება, საკვესტორო სამსახური დამფუძნებელი კრების, სადაც დეტალურად არის აღნუსხული თუ რამდენი კანონი და რამდენი დადგენილება მიიღო დამფუძნებელმა კრებამ, რამდენი იყო დამუშავების პროცესში, რამდენი საკომისიო მოსმენები გაიმართა, რამდენი შეკითხვა იყო შესული, თქვათ, რომელი ფრაქცია რა წინადადებს გამოვიდა, ეს არის საკმაოდ დეტალური და ზუსტი ანალიზი, თუმცა სამწუხაროდ ეს არის მხოლოდ პირველი სესიის ანალიზი და მეორე სესიის ანალიზი უკვე უნდა მომზადებული იყო 1921 წლის დასაწყისში, თუმცა საბჭოთა ოკუპაციის გამო ეს სტატისტიკა არ დამუშავებულა და ეს ჯერ კიდევ წინა აქვს ჩვენი თაობის კვლევრებს, რომ უშუალოდ აი ამ დოკუმენტაციაზე დაყრდნობით, როგორც არის კომისიების სხდომის ოქმები, პრეზიდიუმის ცალკე და გაერთიანებული სხვადასხვა კომისიებთან სხდომის ოქმები და სტენოგრაფიული ანგარიშები, ამის მიხედვით გამოიყვანოს საბოლოო სტატისტიკა და აჩვენოს ამ 2 წლის განმავლობაში 1919 წლის მარტიდან 1921 წლის თებერვალ-მარტამდე საქართველოს დამფუძნებელმა კრებამ რამხელა სამუშაო გაწია საკანონმდებლო ბაზის დამკვიდრებისთვის საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის და ასე ვთქვათ, რესპუბლიკის პოლიტიკური და სოციალური ცხოვრების წინამძღოლობის კუთხით. საბოლოოდ, რაც აუცილებლად უნდა ითქვას დამფუძნებელი კრების შესახებ, მან შეძლო მისი მთავარი მიზნის და ამოცანის შესრულება, ეს კონსტიტუციის მიღება, რომელიც ტრაგიკულია, მაგრამ როგორც წერდა მაშინდელი პრესა, დასრულდა ზარბაზნების გრიალის ფონზე 1921 წლის თებერვლის პირველ ნახევარში, როდესაც 11 თებერვალს იწყება საბჭოთა რუსეთის თავდასხმა საქართველოზე, 17 თებერვლიდან მიდის თბილისზე შეტევა, თბილისის დაცვა წითელი არმიის შეტევისგან და ამ დროს დამფუძნებელი კრება უკვე მესამე
საბოლოო წაკითხვით ასრულებს კონსტიტუციის განხილვას და 1921 წლის 21 თებერვალს დამსწრებელი კრების საღამოს ხდომაზე კონსტიტუცია საბოლოოდ მოსმენილი და მიღებული იქნა და ამით დასრულდა უკვე როგორც ამბობდნენ გვირგვინი მომზადდა დამოუკიდებელი დემოკრატიული რესპუბლიკის მისი კონსტიტუციის სახით, ანუ ყველა საბაზისო მნიშვნელობის ნაბიჯი სახელმწიფოებრიობის კუთხით გადაიდგა, თუმცა ეს საბოლოო ნაბიჯი გადაიდგა ომის პირობებში 25 თებერვლიდან დამსწრებელი კრება და მთავრობა და სახელმწიფო ინსტიტუტები მთავარსარდლის გადაწყვეტილებით ტოვებენ თბილისს, ხდება მათი ევაკუაცია ქუთაისში, სადაც დამსწრებელი კრება აგრძელებს მუშაობას და არის ძალიან მნიშვნელოვანი რამ, რომ წესით, როდესაც კონსტიტუციის დამტკიცება მოხდა, ამითი დამსწრებელი კრების ფუნქცია ამოიწურა, მაგრამ საომარი ვითარების გამო დამსწრებელმა კრებამ არ გამოაცხადა საკუთარი თავი დაშლილად, მან გააგრძელა მუშაობა, გამოყო სპეციალური კომისიები სამხედრო მიზნებისთვის, ანუ მოსახლეობის მობილიზებისთვის, თავდაცვისთვის, გაანაწილა ეს ფუნქციები და განაგრძო მთავარი წარმომადგენლობითი ორგანოს ფუნქციების შესრულება საომარ პირობებში. მისი უკანასკნელი სხდომები ტარდება უკვე ბათუმში, სადაც უკანასკნელი დასაყრდენი რჩება საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის ომის განმავლობაში, მარტის პირველ ნახევარში საბჭოთა რუსეთის წინააღმდეგ და ბოლო სხდომებზე 17 მარტს დამსწრებელმა კრებამ მიიღო გადაწყვეტილება, რითაც შეცვალა მისი პრეზიდიუმი, გააფართოვა და ხელახლა დააკომპლექტა ყველა პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლობით, შესთავაზა ოპოზიციურ პარტიებს, რომ ასევე შეცვლილი იყო მთავრობის შემადგენლობა და მასში შესულიყვნენ ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები უფრო მეტი ლეგიტიმაციისთვის და ექსტრა ლეგიტიმაციისთვის, რაზეც უარი თქვეს ოპოზიციურმა პარტიებმა და მთავრობა ისე დარჩა სოციალ-დემოკრატიული შემადგენლობით და ამ დადგენილებით დამსწრებელმა კრებამ დაავალა მთავრობას და მისსავე გაფართოებულ პრეზიდიუმს, რომ წასულიყო საზღვარგარეთ ემიგრაციაში შეენარჩუნებინა იურიდიული სტატუსი, წარმომადგენლობა დამოუკიდებელი დემოკრატიული საქართველოსი და იქედან გაეგრძელებინა მუშაობა და ბრძოლა საქართველოს ოკუპაციის საკითხის, ასე ვთქვათ, გატანისთვის ევროპაში და საქართველოს დეოკუპაციის და დამოუკიდებლობის აღდგენისთვის ბრძოლის კოორდინირების ფუნქცია დაუტოვა. შემდეგ უკვე ამ ბოლო სხდომის შემდეგ დამსწრებელი კრება აღარ შეკრებილა, მას თავი დაშლილად არ გამოუცხადებინა, არასოდეს არ შესულა არანაირ მოლაპარაკებაში როგორც საკანონმდებლო ორგანო საოკუპაციო მხარესთან და ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმების შემდეგ ემიგრაციაში მთავრობის და დამსწრებელი კრების პრეზიდიუმთან ერთად ძალიან მცირე ნაწილი წავიდა დეპუტატების, მხოლოდ იმის გამო, რომ ის ნაწილი პოლიტიკოსების, რომელთაც ჰქონდათ საფუძვლიანი ლოგიკური შიში, რომ მათ საოკუპაციო ძალა მაშინო გაუსწორებდა ანგარიშს როგორც შეურიგებელ მებრძოლებს კომუნისტური პარტიის და ბოლშევიკური, ასე ვთქვათ, ოკუპაციის წინააღმდეგ, ანუ უსაფრთხოების მიზნით უნდა გასულიყვნენ, ასე ვთქვათ, ქვეყნის საზღვრებისგან, მაგრამ აბსოლუტური უმრავლესობა დამსწრებელი კრების დეპუტატების დარჩნენ საქართველოში და არის საინტერესო ცნობები, რომ საოკუპაციო ხელისუფლება მარტის ბოლომდე ცდილობდა რაღაცნაირად დაერწმუნებინა დარჩენილი ნაწილი დამსწრებელი კრების დეპუტატების, რომ კიდევ ერთხელ შეკრებილიყვნენ და ამ გზით უკვე ის ცდილობდა, რომ გამოეყენებინა ლეგიტიმური საკანონმდებლო ორგანო მის მიერ ოკუპირებული ქვეყნის საკუთარი მიზნებისთვის, რომ როგორმე ოკუპაციის ფაქტი გაეფორმებინა, ასე ვთქვათ, იურიდიულად, თუმცა ეს ცდილობა საოკუპაციო რეჟიმის ჩავარდა და საბოლოოდ უკვე 1921 წლის მარტის ბოლოს საოკუპაციო რეჟიმის, ასე ვთქვათ, წარმომადგენელმა ხელისუფლებამ საქართველოს რევოლუციურმა კომიტეტმა რევკომმა თავისი დეკრეტით დაშლილად გამოაცხადა საქართველოს დამსწრებელი კრება. ანუ საკანონმდებლო, ანუ იურიდიული და ყველა საზომით ეს არის სრულიად აბსურდული რამ, ანუ თვითგამოცხადებული საოკუპაციო რეჟიმის, ასე ვთქვათ, თვითგამოცხადებული წარმომადგენელი
ეგრეთ წოდებული რევოლუციური მთავრობა დაშლილად აცხადებს კანონიერად არჩეული საკანონმდებლო ორგანოს შემადგენლობას. თუმცა ეს აღარ იყო გასაკვირი მას შემდეგ, რაც 1918 წელს ანალოგიურად ბოლშევიკურმა ხელისუფლებამ გარეგან დაშალა კანონიერად არჩეული რუსეთის სრულიად რუსეთის დამფუძნებელი კრება. ამით ფორმალურად საქართველოს დამფუძნებელი კრების მუშაობის ისტორია სრულდება, თუმცა ის მაინც შეგვიძლია წარმოვიდგინოთ, რომ არის განგრძობადი, რამდენადაც დეპუტატების უმრავლესობა რჩება საქართველოში, აგრძელებს ბრძოლას საოკუპაციო რეჟიმის წინააღმდეგ და საზღვარგარეთ დამფუძნებელი კრების პრეზიდიუმიც მთავრობასთან ერთად აგრძელებს მუშაობას რამდენიმე წლის განმავლობაში 1925 წლამდე და იღებს სხვადასხვა საკონზო მნიშვნელობის პოლიტიკურ გადაწყვეტილებებს ოღონდ უკვე ემიგრაციის რეჟიმში და ბოლშევიკურ რეჟიმთან ბრძოლის წინააღმდეგობის მოძრაობის კოორდინირების რეჟიმში. და თვითონ თითოეული აი ამ კანონიერად არჩეული წარმომადგენლის დეპუტატის ბედი საქართველოს დამფუძნებელი კრების მთელი ამ ათწლეულების განმავლობაში არის მკაფიო ნიმუში იმისა, თუ რა ემართება საერთოდ საქართველოს საზოგადოებას, რომელიც არის აბსოლუტურად სხვა ღირებულებების მქონე, ვიდრე დღეს ვარ ჩვენ და წარმოგიდგენია და ზუსტად ეს საზოგადოება არის მთავარი მტერი და გამოწვევა და სამიზნე საბჭოთა ტოტალიტარული რეჟიმისთვის, რომელიც იწყებს მასობრივი რეპრესიების გზით მის განადგურებას და თუნდაც დამფუძნებელი კრების დეპუტატების 155 დეპუტატის ბედის სტატისტიკური ანალიზიც მკაფიოდ აჩვენებს თუ რაში მდგომარეობდა საბჭოთა ტერორის მთავარი დღის წესრიგი 20-იანი 30-იანი წლების განმავლობაში. ეს იყო აი ამ ასე ვთქვათ წინააღმდეგობის სხვა ტიპის დემოკრატიული კულტურის და ალტერნატივის აღმოფხვრა განადგურება თუნდაც ფიზიკურ დონეზე იმ ადამიანების განადგურების გზით, რომლებიც წარმოადგენდნენ ამ ღირებულებებს თავიანთი გამოცდილებით და თავიანთი სტატუსით, როგორც ყოფილი დემოკრატიული რესპუბლიკის კანონიერი წარმომადგენლები.